გამარჯობა მეგობრებო, აბა მოდი დღეს ავირჩიოთ მხოლოდ და მხოლოდ only pink color და აბა ვნახოთ რა მოგვივა 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე. აუცილებლად გამოიწერე რომ არ დაგკარგო და რა თქმა უნდა მეორე ნაწილი 500 ლაიქის მერე პირველივე კომენტარი რაც იქნება იმ ფერს გავაკეთებ. Only pink ვთქვი მე და pink ტელეფონი გვაქვს. შემდეგ დავატრიალოთ მაინც და მაინც აი ეს ბიჭუნა რატო ამოვიდა არ ვიცი. საერთოდ, მაგრამ კაი არ ვაქცევთ ყურადღებას. Pink გვინდა, არაფერი ფინქი არა გვაქვს, კიდევ ვატრიალებთ და ეს გაბა ჩავთვალოთ როგორც ფინქი. კაი, მუქი ფინქი იყოს ვითომ, კაი. არ დამიჭერია, რატო დატრიალდა? კაი, კაბა დავტოვოთ, დანარჩენი დავატრიალოთ. კაბაზე ხელი არ მიხლია, არ ვიცი რატო დატრიალდა. ფინქ საყურეები წააგავს ფინკებს. კაი, კი, კაი. იყოს ჩანთა და ფეხსაცმელი ისევ დავატრიალოთ და ესენი არც ერთი არ არის ფინქ. ველოდებით ფინქებს, არ ვიცი საერთოდ ამოვა თუ არა ფინქი, მაგრამ ველოდებით და არ ვიცი რა ვქნათ ეხლა ეს ჩანთა დავტოვოთ. ფინქ მეთქი, მაგრამ ready იყო. კაი, იყოს, არა უშავს. ორივე ერთად იყოს მაინც ფინქიც და რედს, ორივე ერთად. რომელიც ამოგვივა ის დავიტოვოთ, ფეხსაცმელიც მასე. არ არის ჯერ არც ერთი. აბა ვნახოთ ამოგვივა თუ არა. აუ რა კარგი ფეხსაცმელია. აჰა, წითელი ფეხსაცმელი, წითელი კაბა, წითელი ჩანთა, ვარდისფერი საყურეები და ვარდისფერი ტელეფონი. მე მგონი კარგია. აბა შენც გამოიწერე გელოდები.